ძალიან დიდ როლს ვატარებ აი ამ სახლში, რომელშიც დიდი ხანია ცხოვრობ და საერთოდ მიყვარს მე სახლში ჯდომა, ჩემს მეგობრებთან, ესე იგი წიგნებთან. ორძანდით აბა, ჩემი სამუშაო ოთახია, სადაც თამრიკოს არ უშვებ. იმიტომ რომ მილაგება იცის და მე ვეღარ პოულობ ვერაფერს. კი პოულობ, მაგრამ დალაგებული როცა არის, მიჭირს მისი დალაგებულის მერე ჩემს გადმოლაგება. Ехла амсинат, ехла гир нахе ძველი ჟურნალი, სადაც მე ჯოყოლას თამაშობდი. ხოდა ვიგონებდი, ძალიან კარგი წერილია შესაძორის და იმიტომ ვიგონებდი, რომ ეხლა პოეზიის თეატრი არსებობს აქ, ლიტერატურული თეატრი უფრო სწორად, სადაც შეიძლება რომ ვაჟაფშანელის თამაში მომიწიოს ეს შემი სურვილი. აი აფსივა და თავრიკო აი გზის. და მინდა გითხრა, რომ ხშირად ვეძახი ხოლმე. თამარ, იმიტომ რომ ჩასცქერის ტელეფონში და ვიღაცებს ელაპარაკება. და ხშირად მიხდება მობრუნება ჩემს გერმეცა გავარ მეთქი და მელაპარაკე. ასე მე ვეჭვიანობ უკვე ინტერნეტზე. მე დანარჩენი ის 19 თუ 18 წელი არც კი მახსოვს მაცვლიკაცობის. Მე მახსოვს ცნობიერება დავიწყე უკვე ცოლთან ერთად. ეს არის დონ კიხოტიდან ფილმი, სერიალი რო რეზო ჩხეიძის გადაღებული სერიალი, მეხუთე, მეექვსე, მერვე და მეცხრე სერიაში ვარ, ერთ-ერთი დულსინეა. აი ესა. ეს ის ფილმია, რომელიც უნდა გადაღებულიყო მარქსის ცოლის როლში, ვიყავი ზურასაც რო ამტკიცებდნენ და მეც ვარი ვთქვი. Da, სამგროშიანი ოპერა, რომელიც ჩვენ აი ქორწინების მოძმობა არ მოგწეს ჩვენ. ესეთი სიმღერაც იყო ამავე დროს. იქ ვარ, გვთამაშობთ მექი დანას თამაშობს ზურა და მე პოლი პიჩემს თავარი როლი. ეს არის ანის ფოტოა, ეს ზურას შემოქმედებაა ეს ანის ფოტო. ეს არის ან რა ქვია, მეჩითოვის ფოტოა, ეს არის მარინაკანის ფოტო, ესეც ანის ფოტო და მე და ზურა. ეს არის ნერგებიდან, ფილმი ნერგებიდან, რეზო ჩხეიძის ფილმიდან. მე და ზვიად გამსახურდია სპექტაკლის დროს გადაღებული, ოქროს საწმისი იყო სპექტაკლი, ლიტერატურული თეატრის სპექტაკლი იყო, რომელიც თეატრალურ საზოგადოებაში ჩატარდა. ფოტოების თვალიერება აი ახლა თქვენს გამო, ტელევიზიის გამო, თორე ჩვენ არ გვიყვარს, ჯერ არ დაგვიწყია ფოტოების თვალიერება. ჯერ კიდე საქმე გვაქვს და კიდე ვიღებთ ბევრ ფოტოებს. ძალიან მიყვარს ეს როლი. სამეფო უბნის თეატრში ჯოყოლა აღაზა ლიკა გუნცაძე გახლდათ და ფიქრობ ახლა, რომ ახლა უფრო მეტი ვიცი ვაჟაფშაველის შესახებ, ვიდრე მაშინ, როცა თამაშობდი. რამოდენიმე წლის წინ იყო, მაგრამ ვაჟაფშაველი უფრო დიდია, ვიდრე მაშინ მეგონა. სამი წელი სიყვარული მოთმინება, რა თქმა უნდა, და განშორება ისევ შეხვედრა, განშორებას კი იმას არ ვამბობ, რომ ჩხუბის განშორება, ანუ ხშირად წასვლა, გასტროლები იქნება თუ გადაღება თუ ნებისმიერი რა, რომელიც უფრო აკავშირებს ადამიანს. ეს ჩვენ სხვა შორის ძალიან დაგვეხმარა, მონატრება ხდებოდა. რაღაცა კონფლიქტების დროს კი არა და როცა პრობლემაა ცხოვრებაში, ეს ჩვენთან იცი როგორ გამოვიდა, რომ ეს ამან უფრო განგვიმტკიცა და უფრო რაღაც ძლიერს გვხდიდა, უფრო რაღაც ერთმანეთს გვაკავშირებდა. ისე რომ რაღაცები ასე ვთქვათ ცუდი, რომელსაც არც ვიხსენებ და რომ მეუბნებიან, აი რამე ცუდი ხომ არ გახსენდებათ, მე არ ცუდი არ მახსენდება. აი ესე. შემიძლია გადავკეტო და მორჩა. მე დადებითი მიყვარს და ვცდილობ ყოველთვის, რომ ესეთი ყველაფერი დადებითი ვიფიქრო, გავაკეთო, არავიზე არ გავბრაზდე და ცოტა ზოგიერთი ალბათ ფიქრობს, რომ ეს ხო არ აფრენსო, იმიტომ რომ არ ვბრაზდები.
Au grazdebi, tineigerul, schovreba, da, sartut bașuri, da, mochidebuleba, guac, schola prismi, ma tata, zalian, șuelise, schola perși, hasiaci, me, sartut azeara, varam tenicii savar, martla, imitom rom, susho, naira, tu ureb, schola persi, miharia, schola peri, ce însaș covne argui, guars, ce însusat grazdavdi, vart. Vatum și guac sahli, imitorom, me vars, hvismo guarul, da? Схваташори зураз гаумартла, имитомас гавқеви. Имитору зураз армошовит батумидан ари. Аха, галки ватурбе рато гавумголи. Раткма уда, аман итамаша ძალიან დიდი. А როგორც კი схва დაშრება, ეს გამშორდება მაშინ. Хо, ай маш. Схва, шави схва, шецкვეც თუ არა ფუნქციონირებას. Хо. Это там. Ай машин, машин ალბათ, хо. Чужу дацвима мовида. ძალით მომღერებს. Mă ce pamă ta disuia zuuu.